Скандалы Тбилисис багэбши дедакалакис рамденими бахшир дзэгвинис этикетит шефутули пакетит шейтанес. Эс ганцхадеба Тбилисис мэриаши гакетта. Мэрис моадгилис ткмит продукти мотавсебули игу эрджерат пакетши, ромелис жамгтэлобиствис абсолютурад усаптхуа. Тунца мазрдзис продуктис этикети араакс. Компания схарвезис гамосторебиствис мититеба миеца. Милкопутчи ганмартаме ром дзиствис саджиро шесапути масала амоцурули игу рис гамоцмат продуктис альтернатиула шефутва моухтат. Компания амсакит ხსეგანცხადების გაკეთებას გეგმავს. მერიაში კი აცხადებენ, რომ არანაირ გადაცდომას და ხარვეს არ შეეგუებიან და მომხდარზე ადეკვატურ რეაგირებას მოახდენენ. უკვე ცნობილია, რომ ბაღებში შეტანილი რძე ლაბორატორიულადაც შემოწმდება. ახალი შეფუთვით რძე ბაღებში მომავალი კვირიდან შევა. რამოდენიმე ბაღში გამოავლინეს აღნიშნული შეფუთვით რძის პროდუქტი, რომელშიც თვითონ პროდუქტის შიგთავსი იყო სხვა продуктистуис განკუთვნილი ხოლო გარეთა შეფუთვა განხორციელებული იყო თერმოდგრადი პაკეტით შესაბამისი რძის მითითებით. აღნიშნულთან დაკავშირებით ჩვენს მიერ გუშინვე მოხდა ამ კონკრეტული მიწოდებელი კომპანიისთვის მითითება, რომ გამოსწორებულიყო შესაბამისი ხარვეზი, რასთან დაკავშირებითაც ამ კომპანიიდან მივიღეთ პასუხი, რომ ეს ხორციელდება შესაბამისი, ანუ სრულად ხორციელდება საქართველოში მოქმედი კანონის შესაბამისად. ამის მიზეზი გახლავთ ის, რომ კონკრეტულად ამოწურული იყო იმ ეტაპისთვის შესაფუთი მასალის, ანუ აი ამ ფორმის შესაფუთი მასალა არის, თვითონ აი ამ შესაფუთი პაკეტების მარაგი და რაოდენობა, გაკეთებული არის შესაბამისი შეკვეთა და უახლოეს პერიოდში გამოხდება ამის ამ ხარვეზის გამოსწორებაც. ჩვენთვის თავარი არის ხარისხი და არანაირ გადაცდომას და ხარვეს ჩვენ არ შევეგუებით.